სახლი ყველასთვის თბილ და მყუდრო გარემოსთან ასოცირდება. სიმყუდროვის შექმნაში კი საყვარელი ნივთები გვეხმარებიან, რომლებიც ჩვენი ყოველდღიურობის განუყოფელი ნაწილი ხდება. სწორედ ამ მიზნით თბილისში ახალი საოჯახო ტექსტილის ბრენდი ტექსტურა გაიხსნა, სადაც მომხმარებელს სახლისთვის განკუთვნილი უამრავი მრავალფეროვანი, გემოვნებიანი, პრაქტიკული და საინტერესო ნივთის შერჩევა შეუძლია. გაგაცნობთ ბრენდ ტექსტურას, რომელიც არის საოჯახო ტექსტილის და აქსესუარების სალონი. შეგიძლიათ შეიძინოთ მრავალფეროვანი საოჯახო ტექსტილი, როგორც მზა პროდუქტი, ესე ვთქვათ, ჩამოტანილი, ასევე საქართველოში წარმოებული, დამზადებული დეკორატიული ბალიშები, სუფრები, პუფები და იმედი გვაქვს, რომ თქვენი სახლი კომფორტული და თბილი იქნება. Микрофон თბილისში კიდევ ერთი кай магазия გაიხსნა, იმისთვის რომ საკუთარი სახლი კიდევ უფრო თბილად, გემრიელად მოვაწყოთ, იმისთვის რომ სახლში გავატაროთ ოჯახის საყვარელ წევრებთან ერთად კარგ გარემოში, ძალიან კარგი პროდუქცია, რაც შემოვედით, ეს პირველი დღე და დავათვალიერე, თვალი მოგყარე და სრულად გამიშთა რომ ძალიან მეური რამე შევიძინე, იმისთვის რომ კიდევ ერთხელ ოჯახი სახში საახალწოდოდ кай გარემო, кай სიტყვა იყოს და ასე ვთქვათ, მეგობრებთან ერთად კარგად გავატაროთ რომ ტექსტურას ოფიციალურმა გახსნამ უამრავ მომხმარებელთან ერთად ჩაიარა, რომლებიც სასიამოვნოდ გააოცა ახალმა გარემომ. ტექსტურას დამფუძნებლებმა კი პირველივე დღეს იზრუნეს მათგან წყობაზე და არაერთი საჩუქარი გადასცეს. ნუცუბიძის 82-ში გაიხსნა საოჯახო ტექსტილის ძალიან კარგი თბილი მაღაზია. როგორც აღმოჩნდა, ვარ პირველი მომხმარებელი, შევიძინე ესეთი ულამაზესი ბალიში. მინდა რომ ყველას, ასე ვთქვათ, ვურჩიო მობრძანება. დღეს გახსნის პირველი დღეა და განსაკუთრებული ფასებია. მისასალმებელია, როდესაც რაღაც ქართული ნაწარმი იხსნება საქართველოში. ანუ ტექსტურა ძალიან კარგია საოჯახო ნივთები. მე მგონი ნებისმიერი დიასახლისთვის, ქალბატონისთვის, ანუ ძალიან კარგი მაღაზია, სადაც შეგიძლიათ შეიძინოთ როგორც ოჯახისთვის, ასევე სასაჩუქროდ ძალიან კარგი ნივთები. თუ გსურთ თქვენი სახლი უფრო თბილი და მყუდრო გახადოთ და ახალ წელს ახალ გარემოში შეხვდეთ, გემოვნებიანი და ხარისხიანი ნივთების საკმაოდ ფართო არჩევანს სწორედ საოჯახო ტექსტილის ახალ ბრენდ ტექსტურაში აღმოაჩენთ.